Գորիս մունիցիպալիտետի მოსწავლეთა რაოდენობა, რომელთაც დისტანციური სწავლების რეჟიმზე სურთ გადასვლა მატულობს, ამის შესახებ საგანმანათლებლო რესურს ცენტრში განაცხადეს. ნანა ტერმაკოზაშვილის თქმით, მშობლების მოთხოვნის საფუძველზე დისტანციურ სწავლებაზე 35 კლასია გადასული. ზემო აღნიშნული მონაცემების გარდა სრულად დისტანციური რეჟიმზეა გადასული ციმბრულეთის საჯარო სკოლა. Მიზეზი საგანმანათლებლო დაწესებულებაში კორონავირუსის დადასტურება გახდა. Ამასთან კორონავირუსით მოსწავლეებისა და მასწავლებლების ინფიცირების გამო ასევე დისტანციურად აგრძელებს სწავლას მუნიციპალიტეტის კიდევ რამდენიმე კლასი. Ჩვენი მუნიციპალიტეტის სკოლებიდან ერთადერთი სკოლაა, რომელიც სრულად დისტანციურ რეჟიმზეა გადასული. Ეს გახლავთ ზეღდულეთის საჯარო სკოლა, რომელიც ორშაბათიდან ამ მიმდინარე კოლის ორშაბათიდან ორი კოლის განმავლობაში იქნება დისტანციურზე. Ამის გარდა გვაქვს რამდენიმე კლასი, შემთხვევები ბევრი არ გვაქვს დაფიქსირებული. სკოლებში არც პედაგოგებს და არც მოსწავლეებს შორის ერთეული შემთხვევებია. თუმცა მინდა გითხრათ, რომ მშობელთა განცხადებები უფრო მეტი შემოდის სკოლებში, რომლებიც ითხოვენ კლასის დისტანციურ სწავლაზე გადასვლას და უკვე დაახლოებით 35 კლასი გვაქვს ასეთი, რომელიც დისტანციურ რეჟიმზეა მშობელთა მოთხოვნით გადასული.